შევარდნილა ეს მგელი ამ ფარაში, სანამ მე მივედი, სანამ ეს ძაღლები მივარდნენ, 10 ცხვარი ასე ყელდაღადრული დამხვდა. რას გამაუბედურა. ხო და აგე რა, გამგებელი მოდის და უთხარი ყველაფერი კაცო. ოჰ, გამარჯობათ, გამარჯობათ, რა შვებით? ისვენებთ? ჰა? ისვენებთ. რა უნდა ვქნა? რა იყოთ, რა შია საქმე? რაღარა ესია ჩემო ბატონო. ხო. თქვენც კარგად იცით, რომ ამ ბოლო დროს მგლები მომრავლდნენ. 10 ცხვარი გამიუბედურა, ყელ გამოღადრული დამხვდა რომ მივედი ფარაში. ძალიან მომრავლდნენ ეს მგლები. ვიცით ბატონო, ვიცით და ჩვენ უკვე მივიღეთ ზომები. დავუყარეთ სპეციალური საკვები და როგორც კი შეჭამენ, იცით როგორი საკვებია? ეგრევე იწვევს მგლების კასტრაციას და ვეღარ მრავლდებიან. რას იწვევს? კასტრაციას. აღარ მრავლდებიან უბრალოდ. მომისმინე ბიჭიკო. ეგ მგლები ჩემ მცხრეებს ჭამენ, კი არა უპატიურებენ.